Ivanishvili mtavroba, rogorc chans axal saaxalclo traditsia samkvidrebs. Chinovnikebisatvis mosakhleobis gadasakhadebit 1000-ze meti avtomobili sheidzines, matchoris jipebits. Byudzhetidan daikharja titkmis 80 milioni lari, es imdros, rotsa kveqanashi soret tsels sarsebo shemtseobis mimghebta rekordul imachvenebelia. Daakhlobit amdenive daharja avtoparkis ganakhlebistvis mtavrobam sharshanats. Nulovani konkurentsia da dausabutebeli kharjebi. Korruptsiis ranishnebze miutiteben mklevrebi. Sagulismo ram avtomobilebs bleksi arenastvisats qidulobeն arada sakhmtsipos obyektis shenakhva, isadats milionebi ujdeba. Tamar Demetrashulma sheistavla otsnebis prioritetebi. Tekha aseulobit avtomankanas chinovnikebistvis saphinaso tsqlis bolus qidulobeն. Shepsqidobis agentom 10 konsolidirebuli tenderi gamoatskhada da am tenderebis umetesoba ukve dasrulebulia da gamarjebulis gamovlenili. Amashtabis sakhmtsipos shesqidvas tsesi tunda gamoechina zalyan didi interesi autodilerebs shoris da konkurentsia ყოფილიყო, თუმცა ასე არ აღმოჩნდა, როგორც ჩანს, ქართული სატენდერო სისტემა ამ ლოგიკას არ ექვემდებარება და აღმოჩნდა ისე რომ თითოეულ ლოტზე მხოლოდ ერთი განაცხადი იყო წარდგენილი. Შესაბამისად, არასამთავრობო სექტორში ეს საფუძვლიან ეჭვს იწვევს იმისას, რომ ეს ტენდერები იყო გარიგებული. Შეზღუდულია როგორც მაღალი გამავლობის და მაღალი კლასის მსუბუქი ავტომობილები, ისე ჯიპები, თითო ჯიპი, თითო მუნიციპალიტეტს, ასე ანაწილებს მართველი პარტია ხალხის ფულს. Საახალწლო საჩუქრებად მაღალჩინოსნები ახალ ჯიპებს მიიღებენ. Გადასახადის გადამხდელების ფულით სახელმწიფო მათთვის ასობით ახალ ავტომობილს ყიდულობს. იკვლევა რომ ჯამში 1098 ავტომანქანაში ქვეყნის ბიუჯეტიდან 80 მილიონი ლარი დაიხარჯება. Pro gawasa shvalo, terti automobili shedzena sakhmetsipo surshteba daakhlobit 25000 dollari, rats nishnavs rom zalyan maghali klassis da maghali donis automobilebis shedzena sakhtes sakhmetsipo da es kide ertkhe gamer qogvari korruptsiuli echobis migmats ki absoluturat dausabutebeli da miughebelia. Ქართული ოცნება უკმაყოფილოს არავის ტოვებს. Ახალ ავტომობილებს მიიღებს ათობით სიპი და საბიუჯეტო ორგანიზაცია, სახელმწიფო საწარმო თუ ადგილობრივი თვითმართველობის ორგანო. Ორი ავტომანქანა ერგო ოლიგარქ ივანიშვილის მიერ სახელმწიფოსთვის გადაცემულ ზარალიან ბლექსი არენასაც, რომლის შენახვაც საქართველოს მოქალაქეებს და შესაბამისად ქვეყნის ბიუჯეტს ისედაც მილიონები უჯდება. Ორი კვირით ადრე, სანამ დასრულდება საბიუჯეტო წელი, ხდება ამ რაოდენობის ტექნიკის შესყიდვა და ეს ეჭვადებს, რომ დიდად ამისაჭიროება არ არსებობს და სწორედ იმიტომ, რომ ბიუჯეტი აითვისონ და იმიტომ, რომ ეს ფული ისევ წავიდეს მათთან დაკავშირებული კომპანიის ყულაბაში, ამიტომაც ხდება ამ შესყიდვის განხორციელება ამ ფორმით. Შესყიდულ მანქანებს შორის 234 ეგრეთ წოდებული მეორე კლასის კატეგორიას მიეკუთვნება. Შეძენილია ამ კატეგორიის როგორც მსუბუქი, ისე მაღალი გამავლობის ათობით მანქანა. Თავრობის 2019 წლის დადგენილებით ამ კლასის მანქანები მხოლოდ მაღალი თანამდებობის პირებისთვის, დეპარტამენტების უფროსებისთვის, მუნიციპალური სტრუქტურებისა და სახელმწიფო საწარმოების ხელმძღვანელებისთვისაა გათვალისწინებული. Თანამდებობის პირების კომფორტზე ჯამში 20 მილიონი ლარი დაიხარჯება. Ავტომანქანების თითქმის მესამედი თვითმართველობებს, მათ სიპებს და რწმუნებულის ადმინისტრაციებს გადაეცემათ. აქედან 120-ზე მეტი მანქანა თბილისის მერიისთვისაა განკუთვნილი. ვერანაირი გადაუდებელი საჭიროებით ვერ დასაბუთდება ვერც ერთი ამ ავტომობილის შესყიდვა, პრინციპში შეგვიძლია ასე ვთქვათ. განსაკუთრებით თვითმართველობებში, განსაკუთრებით თუნდაც თბილისის მერიაში, სადაც ძალიან კარგად ვიცით, თუ ასე ვთქვათ, როგორ კომფორტში არიან ჩინოვნიკები, კარგად ვიცით იმ კორუფციული ეჭვების და კორუფციული მტკიცებულებების შესახებ, რომელიც თბილისის მერიას ამიმართებით გვაქვს. Მესამე სექტორში ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ ტენდერებში კონკურენცია ფაქტობრივად არ ყოფილა. Შესაბამისად ეჭობენ, რომ ისევე როგორც რამდენიმე თვის წინ, ამჯერადაც შესაძლოა ადგილი ჰქონდეს გარიგებას. Ყველა ეს ავტომობილი იყო, ასე ვთქვათ, მიწოდებული იმ კომპანიების მიერ, რომლებიც დაკავშირებული იყო ტარიხ ხეჩიკაშვილთან, ქართული ოცნების ყოფილ მინისტრთან. Როგორც ხედავთ, ახალ ტენდერში, სადაც საუბარი არის გაცილებით დიდი მასშტაბის 1000-ზე მეტი ავტომობილის შესყიდვაზე, ისევ იგივე კომპანიები ახორციელებენ მიწოდებას. Არც ერთ ტენდერში არ გვაქვს არც კონკურენცია და ფაქტობრივად არც ერთი ლარით არ შემცირებულა საწყისი სატენდერო ფასი. ეს რა თქმა უნდა აჩენს ძალიან დასაბუთებულ ეჭვს წინასწარ გარიგების შესახებ.
Arăsamtarobo sectorși ați cadeben rom sahamțipos politica, samsahurobriu, automancaneptan, mimarteba și critica suerudzleps. Și să v-am set, și să-mi țirebelia autoparkiți, dar am automancanebit musargeble cinovnică bisrau de nobați. Salien Magalia, imatul să transporteze așa șoale, bisrau de nobați, domați ca țeul Harjevic, bunebriu, iar cioni, maștau, bisgatoli sinebit, romelinska, moi copa sahamțipo, samsahurobis, canam și romelinska, bisa sahamțipo, scalbe bisatuis, agnișnului, autoparkiți, șemțire, bazogada, da, ca să țeul Harjevic, șemțire. Automancanebis șescheduis miza șetonilobis, da s-a putut basmoit hops opoziția. Helisuplebis oponente bi martul partia și axene bendrom isini, mukala kebis kutnil puls harjave. Rodesat aseti maștabis șescheduah deba, coila titoului tetris harjon de jos, da s-a putut bulim trois arares, vinmesc erzo tahaisaris biugeti stanhabi. Cam opile bizangam ghetom, departamentul de prostituție, au cel personal mancanom de cautes. Aseti biurocate zebul. Azeti pulis plangu arăcioni biurgeri din Anteba, țarmă udenelie. Ხელისუფლება როგორც ჩანს მის სარგებლობაში არსებულ ავტოპარკს საფუძვლიანად ანახლებს, რადგან ჯერ კიდევ გასულ წელს 1600-ზე მეტი ავტომობილის შესაძენად 142 მილიონი ლარი დახარჯეს.